Productions. გამარჯობა, მე ვარ გიორგი შაქარაშვილი და დღეს მინდა წარმოგიდგინოთ Toyota Fortuner-ის test drive. დღევანდელ ვიდეოში ჩვენ გვეყოლება სპეც სტუმარი, ვისთან ერთად გამოვცდით Fortuner-ს სხვადასხვა პირობებში და როდესაც ავტომობილს ეხება საქმე, რა თქმა უნდა, ვინ თუ არა, მეულუდ მელაძე. მეულუდ, მოგესალმები. მე მგონი შეგვიძლია დავიწყოთ. პირველი იქნება, რა თქმა უნდა, off-road ტესტი. რაც Fortuner-ს შეეფერება და სანამ დაგვქოთ ავტომობილს, ვთქვათ, შევხედოთ ფუნქციებს, რომელიც off-road-ის რეჟიმისთვის აქვს ამ ავტომობილს და რომელი რა დროს შეიძლება გამოვიყენოთ. ხო, ну ძალიან, ხო, ძალიან მნიშვნელოვანია ზოგადად ვიცოდეთ ეს ფუნქციები, იმიტომ რომ როგორც კი off-road ნაწილში გადმოვხვდეთ, ამ მანქანას ძალიან ბევრი ფუნქცია აქვს და ყველა მათგანს აქვს თავის დანიშნულება. პირველი ალბათ მაინც დავიწყოთ იმით, რომ როგორც კი გადმოვხვდეთ, უნდა გადავიყვანოთ ან ორი წამყვანიდან და გავხადოთ ეს ავტომობილი ოთხი წამყვანი. და ახაც აგვითო. კი, რა თქმა უნდა, ხელსაწყოების დაფაზე გვაჩვენოს ყველაფერი და მხოლოდ ამის შემდეგ უნდა დავიზოთ თუ მაგალითად სიმციოს, ეს იმას ნიშნავს, რომ ჯერ ფუნქცია არ ჩართულა. თუ გვაქვს აღმართი და აღმართი და ჩვენ შემთხვევაში აღმართი და აღმართი აქ ექნება, იმიტომ რომ ჭირზე ვართ, საკმაოდ თუ მონაკვეთზე, ესე იგი გადავყავს მაშინ ეგრეთ წოდებულ გამაძლიერებელზე, ანუ 4 წამყვანი გაძლიერებით. კი, ნეიტრალში. ნეიტრალში დავლოდებით, შეგვიძლია, კი ბატონო, შეგვიძლია თუ არ ჩავარდა, არ ვიძრებით, შეგვიძლია ოდნა მუხრუ შეუშვათ ფეხი რომ განთავისუფლდეს და კარგად ჩაირთოს კბილანები. კარგი, შემდეგი მაინც კიდევ ერთი რაც უნდა ვიცოდეთ ამ ავტომობილს, აქ აი დავხედოთ აქ. ამ ავტომობილს კიდევ ბევრი ფუნქცია აქვს, ну ერთ-ერთი off-road-ის შემთხვევაში არის აი ეს ფუნქცია, თუ გაგვიჭირდა, ჯერ ჩვენ არ გაგვიჭირდა, მაგრამ თუ გაგვიჭირდა, მითუმეტეს ტოტალ ახერხებს აღმოსდით. მაშინ ამასაც ვიყენებთ, ეს უკანა წამყვანი თვლების ბლოკირება, ანუ ჩავთავლოთ რომ ორივე ერთდროულად ბრუნავს, ანუ მანქანისგან ავაკეთეთ უკვე ყველგან მავალი ტრაქტორი, მოდი ესე ვთქვა, რომელსაც იმის საშუალებაც კი აქვს, რომ ძალიან დიდ სირთულეებს შეეჭიდოს. ეხლა მოდი გავუდგეთ, ხო? კი, ჭილის გზას. გავუდგეთ გზას, დავატრიალოთ. პირველი დავიწყოთ აღმართით. შემდგომში კიდევ არ მინდა გამოგჩეს, აი ამაზეც მინდა ყურადღება ახლა გამოახლოთ, არის ესეთი ღილაკი. DAC აწერიან DAC სისტემას ეძახიან ეს სლენგის დონეზე, რომელიც ძალიან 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 მნიშვნელოვანი ფუნქციაა და ამას მოგვიანებით ვიტყვით. საცდელობისას ხან თავარი რაც არის რომ თვალსაჩინოება მეტი იყოს, რადგან ახლა test drive-ის ასე თუ ისე დროეთ ცენტრით ეგეთა ყველა მოხმარებელს თავაზობს ყველა ავტომობილზე, მაგრამ აი ამ მოგზაობაში შეიძლება ნებისმიერი მოყვარული მძღოლი იქნება დამწყები თუ ასე შემდეგ ყველა მოხდეს. ანუ რა დროს რა გამოიყენოს, უნდა იცოდეს, მე უყურ დამეთან ხოლმე, ხო? კი, რა თქმა უნდა, თან ახლა ეს ავტომობილი ამ შემთხვევაში ჩვენი ავტომობილი არის ბენზინის ძრავით 2.7. ორი ძრავით ყავს ჩვენ ცენტრში წარმოდგენილი ეს ავტომობილები, დიზელი და ბენზინის ძრავით, ну 2.4 ტურბო დიზელი და 2.7 ბენზინი. 2.4 ტურბო დიზელზე შემიძლია გითხრათ, რომ test drive-ის გარდა, ანუ ტრენინგებში ზუსტად მაგზავს ვიყენებთ ძალიან აქტიურად და ძალიან ძლავრია ასევე 2.4 ტურბო დიზელი, იმიტომ რომ ახლა ბენზინის შემთხვევაში 2.7 ბენზინის ძრავი, ну ბენზინის ძრავი ყოველთვის უფრო მოქნილია ხოლმე, როგორც წესი. და 10 ცხენის ძალით უფრო ძლავრია ეს ავტომობილი ვიდრე დიზელის, მაგრამ დიზელს აქვს ეგრეთ წოდებული თორქი, ანუ ჯანს იღებს დაბალი ბრუნებიდან, შესაბამისად off-road-ის ნაწილში მითუმეტეს ის ძალიან კარგია და ეკონომიურობის ნაწილში ასევე ძალიან კარგია. ანუ ორდოთ დიზელს ფათაშორის იყო ხოლმე მოთხოვნა და უკვე ახლობით 9 წელია ჩვენ თავაზობთ მომხმარებლებს ოფიციალურად 2.4 დიზელის ძრავებს, ოფიციალური გადაცემათა ყოლობით და ნუ ის ამ ბავშვის ასე თქვა ძალიან ეკონომიურია 2.4. არ მინდა გამომჩეს ამ ავტომობილს აქვს ძალიან ჭკვიანი ელექტრონული სისტემა. ერთი შეხედვით პრიმიტიული დეტალებისგან შედგება და Toyota-ს ეს ძალიან ხაზგასმით აქვს, მაგალითად ჩვენი ღილაკი, რომელთაც ჩავთეთ ოთხივე
ამძრავი თვალი ეს ღილაკიც კი რატო აქვს ესე მე ამის ახსნა მინდა თანამედროვეობა მაინც გადავიდა იმისკენ რომ დისპლეიზე იყოს touch screen-ები და ხელი შეხებით მაგრამ Toyota-ს შემთხვევაში მექანიკურად რთავს ამ სიცოცხლისთვის მნიშვნელოვან ფუნქციებს იმიტომ რომ უეჭველი დამაჯერებლად კი იყოს რა თქმა უნდა ჩართული რაც არაკნინებს მას არამედ პირიქით ვიტყვი რომ აბსოლუტურად პირიქით ანუ საიმედოებასთან ასოცირდება Toyota ისედაც და თან ხედავ რომ გადაწია ღილაკი და ჩართულია უკვე ხმაც ეს მის სავალი ნაწილიდან უფრო თქვაც მედიანად ხარ განსხვავებული ჩვენ ეხლა ეს ნაწილი ეხლა ამას გვაქვს ამის ფუნება რომ გარდან ვაჩვენოთ თუ როგორ მოძრაობდა ავტომობილის თვლები იყო მომენტი როდესაც ეგრეთ წოდებულ დიაგონალზე შევდექით და ეს ელექტრონული სისტემა სწორედ დიაგონალზე შემდგარ ავტომობილს ჰაერში მყოფ საბურავსაც კი აკონტროლებს და იყენებს მიუხედავად იმისა რომ ჩვენ მხოლოდ გაზით ვიდიოდით ეხლა მუხრუჭებს იყენებს იმის რომ ის ჰაერში მბრუნავს საბურავი და ამუხრუჭოს და სწორედ იმ საბურავზე გადაიტანოს მთელი სიმძლავრე რომელიც შეხებაშია გზის საფართო ჩვენ შეგვიძლია პრინციპში გავწესოთ მოდი ის ის თქვათ რასაც ამბობთ ეგრეთ წოდებული დაკიან DC სისტემა რას გვაძლევს ეს ღილაკი გვაძლევს აბსოლუტურ ნდობას ამ ავტომობილთან. ანუ რას ნიშნავს ეს? ეხლა მივადგეთ დაღმართს. გზაზე მივიდეთ, მოდი აქ. კი ბატონო, მივიდეთ ეს დაღმართთან და რას შვებით? შეგვიძლია მოქმედებაში ჩავთოთ ეს ღილაკი, არაფერი პრობლემა არ არის, არ საჭიროებს. განეიტრალებას და გაჩერებას, ანუ ჩავთოთ. ჩავთოთ და რა ხდება ამ დროს? ნუ ახაც ინდიკატორი. კი, გვაჩვენებს და რა შვებით ამ დროს? დაღმართია, რომელიც სახიფათოა, რომ ჩავიაროთ, ანუ მართლაც დავიჭერთ, არ დავიჭერთ და სადაც გჭირდება და ყველაზე კარგად ეს სისტემა მუშაობს, ეხლა სამწუხაროდ არ გვაქვს ტალახიანი და ესეთი დიდი დაღმართია, ყინულიანი და თოვლიანი. იქაც ძალიან მაგრად მუშაობს სისტემა, ვერანაირი პროფესიონალი ხარ სულსა, ვერანაირი პროფესიონალი ვერ იზამს იმ სამუშაოს, რა სამუშაოს დასრულებს ეს ფუნქცია, ანუ უშვებთ მუხრუს ფეხს, ბოლომდე უშვებთ ხასუსა და თუ დავტოვეთ მუხრუზე ფეხი, გადმოდის ჩვენს მართვაში და მივანდობთ ავტომობილს დაღმართს. ანუ ის თავისით იზამს ყველაფერს აბსოლუტურად, არ აჩქარდება, ეხლა როგორც მივდივართ ამ შკარი წავა, თუ ეს იქნებოდა ყინული, ყინულის შემთხვევაში აჩქარდება იმდენად, რამდენადაც შესაძლებელია, რომ დაიჭიროს სამუხრუჭე სისტემა. ნუ საჭე გვიჭირო. ეხლა რა შეიძლება ფორტუნეს კარგია რომ ამ მანქანით ვართ, იმიტომ რომ კარგად ახსენე, ადარებენ, აი 200 მაგალითად პრადო მაგალითად და მოიაზრება რომ ეს მაინც უფრო ესეთ ბიუჯეტური მართულებაა და ნაკლებად რაღაც შეიძლება იყოს აღჭურვილი, არა და მინდა გითხრათ რომ სულაც არ თვლი ესე როგორ მე პირადად მაგალითისთვის მოვიყვან Hilux-ის ბაზაზე აიწყო ეს ავტომობილი, ნუ Hilux-ი, რატო Hilux ბაზაზე, იმიტომ რომ Hilux-ი გამოცდილია ყველანაირად აბსოლუტურად და ყველაზე მოთხოვნადია, როდესაც საქმე ეხება ნებისმიერ რაღაც, კი, ნებისმიერ რაღაც გადაზიდვა იქნება ტვირთის თუ რაღაც ესე ოფროუდის მოხმარებისთვის, მოდი, ესე თქვა, კი ბატონო. ამიტომ ვინაიდან ეს მოთხოვნადი იყო, ვინაიდან თავი აჩვენა, რომ ესეთი გამძლე იყო, გადაწყვიტეს Toyota-ში, რომ მოდი ეს ავტომობილი გავაკეთოთ ისეთი, რომელიც ოჯახურიც იქნება. არა, ოჯახურ იდეალური ავტომობილი აქვს. როგორც бенზინი, ისე დიზელის ძრავით. ჩოულებრი მძღოლიც, ანუ ყოველდღიურად ის ყოველდღიურად იყენებს ამ ავტომობილს, გამოიყენებს იგივე წარმატებით, როგორც პროფესიონალი. ანუ ჩვენ ახლა ამ ავტომობილს გამოვსდით ისეთ უგზოობაში, რომელიც პროფესიონალებისთვისაც რთულია და ამ ავტომობილს შევადარებთ, რომ ერთი და იგივე ნაირად შეეძლება პროფესიონალს და არაპროფესიონალს ერთი და იგივე გზის მონაკვეთზე გავლა. მოკლედ მეგობრებო,
როგორც ვიდეოში ნახეთ, რა ვიცი, ჩვენ უფრო ტურნირი როგორც საკმაოდ სანახაობრივი გამოგვივი და დამეთანხმება ყველანაირ პირობებში თითქმის გამოცადეთ. ალახშიც და აღმართიც, რა ვიცი, ხოსა შეგავხარეთ ჩვენ ყოველებიც, მაგრამ რადგან არსებობს კლიენტების ძალიან პირნაირი კატეგორია და ყველას რა თქმა უნდა ეს ავტომობილი არ უნდა ოფროუდისთვის, უბრალოდ არის დაჯილდოებული ამდენი ოფროუდის ასე ვთქვათ ფუნქციით. ტრასაზე 60 გახუნძლურია ტრასაზე უფრო ხშირად გვწევს სიარული ვაღიაროთ და დღეს ახლა მეულოდის ბატონი მეულოდის რა ვიცი რეკომენდაციით წარჩევით თავის ტრეკზეც გვინდა რომ გამოცადოთ როგორ დადის ასე ვთქვათ რა ტოიოტა როგორც წესი არ დაიკვეხნიდა იმით რომ ზე სიჩუმე იყო ავტომობილში მეტუმეტეს ეს მაღალი გამავლობის კი ავტომობილებში ნუ პრიუსი არ ვამბობ ის ჩუმია რა თქმა უნდა იგრძნობა ზოგადად მაგრამ მაღალი გამავლობის ავტომობილები იყო გაცილებით ხმაურიანი ეხლა ჩვენ უკვე ფორტუნერის შემთხვევაში უკვე ეს დისკომფორტიც არ გვაქვს მაგრამ მაინც დატოვა გარკვეული გარე ხმა ტოიოტამ და ეს კიდევ ერთხელ ხაზი მინდა მას გაუსვა უსაფრთხოების ელემენტის მოიცავს აგიხსნით ეხლა ვერატო იმიტომ რომ თუ გარე სამყაროსგან აბსოლუტურად დამოუკიდებელი ხარ, ანუ ჩაეხსენი გარე სამყაროს, ხო, და არ აღიქვა ამ ხმებსაც შემოდის, ეს იმას ნიშნავს, რომ ზღოლი დუმდება. ის კი არა და სუპერ თანამედროვე სუპერ ავტომობილებშიც კი რა, რომ მიხვდნენ, რომ ზე იზოლაცია კარგი არისო, ჩამონტაჟეს დინამიკებში ხმები, ანუ დინამიკებიდან შემოდის მაინც გარე სამყაროს ხმა და ძრავის ხმა. ძალიან საინტერესოა. ამ შემთხვევაში ხო ტოიოტამ არ გააკეთა ესე რომ ჯერ აერი ადამიანები დაელაგებინა პირდაპირ არის ისე რომ ავტომობილში ზუსტად იმ დოზის ხმა შემოდის რომელიც არ გაწუხებს მაგრამ გარე სამყაროსთან მოწყვეტილი არ ხარ რაც შეიძლება უშუალოდ ამ ავტომობილის ზოგადობას ახლა მე შენ მინდა გთხოვო რომ მოდი შევიცვალოთ საჭესთან დავждები რომ პატარა ჩვენ ახლა ამ ტრეკზე ამდენი ავტომობილი პატარა აგრესიაც ვაჩვენოთ ამ კონკრეტულ ავტომობილს შეუძლია თუ არა ფორტუნერს მოსახვევში იყოს მდგრადი კლედ ამ მოდელმა ნამდვილად გადააჭარბა მოლოდინს. სულ სხვა თვალი დავინახე მეულუთან ერთად ეს ავტომობილი და რა ვიცი, დიდი იმედი მაქვს რომ მომავალში ტოიოტას სხვა მოდელებსაც გავტესტავთ ერთად. და აქვე მინდა სასიამოვნო სიახლე გითხრათ ტოიოტა ცენტრ თეგეტაში, ფორტუნერზე გვაქვს 7000 ლარამდე ფასდაკლება. კარგად.